აი სულ ეუბნები ხوار ბავშვებს. როდესაც აი დავუშვათ მომღერალი იქნება ხო, რადგან ახლა სიმღერაზე ჩამოვარდა საუბარი. სცენიდან ჩამოდის, როდესაც მას ტაშს უკრავენ. ის თუ ამ დროს ღმერთს ადიდებს და ამბობს, რომ მადლობ ღმერთო, რომ შენ ამ ნიჭით დამაჯილდოვე, რომ მე შემიძლია ადამიანებს ამ ხელა სიამოვნება მივანიჭო, ეს სწორი მდგომარეობა, სწორი განწყობა. მაგრამ თუ ის ამითი ზეცამდე აფრინდება, რომ აი ესეთი მაგარი ვარ მე, მაშინ ის შეიძლება ჩამოვარდეს და დაიმტვეს. და ამიტომ აი ჩვენ თუ გვინდა, რომ ესე იგი ჩვენზე მონდობილი ნიჭი, უნარი, შესაძლებლობა გავამრავლოთ, პირველ რიგში ესე იგი ღმერთს უნდა მადლობდეთ იმისთვის, რომ ეს მოგვანიჭა და ამავე დროს პასუხისმგებლობას უნდა გრძნობდეთ, რომ ეს რისთვის მომანიჭა, რისთვის მომეცა ესეთი კარგი ჯანმრთელობა სიტყვაზე, ვისაც აქვსოს. ამდენი დრო რისთვის მომეცა, ამდენი შესაძლებლობა რისთვის მომეცა. აი ახლა ჩვენ მაგალითად ხო ტაძრის მრევლი ვარ, ზოგი ტაძრის მსახური ვარ, მე სასულიერო პირი ვარ. ჩვენ უნდა ვიფიქროთ ესე იგი, რომ ჩვენ ეს რისთვის მოგვეცა, რისთვის მოგვენდო. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ეკლესიისადმი მსახურება ეს არის მსახურება ქრისტესადმი და ქრისტესადმი სწორი მსახურება ეს ნიშნავს, რომ შენს ერს და შენს ქვეყანას ძალიან დიდ სარგებლობას